საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს გამჭვირვალე პოლიტიკა. რადიო ძველი ქალაქის ეთერში უსმინეთ გამჭვირვალე პოლიტიკას. ინფორმირებული მოქალაქეები აკონტროლებენ მთავრობას. მოგესალმებით, თქვენ უსმენთ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რადიო გადაცემას ძველი ქალაქის ეთერში გამჭვირვალე პოლიტიკას. მე გადაცემის წამყვანი ლელა მოწონელიძე გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ მიწის რეფორმა, კონკრეტულად ვისაუბრებთ მიმდინარე პროცესებზე, თუ როგორ მიწის აღნიშნული რეფორმა რა ეტაპზეა. ასევე მოქალაქეებს მივაწვდით ინფორმაციას, თუ რა გზით შეუძლიათ მათ საკუთრებაში დაირეგისტრირონ მიწზე. მაგრამ ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ ორი სტუმარი გვეყოლება. ეს არის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მთავარი იურისტი კალბატონი თეო ზაქარაშვილი და იურისტი ბატონი ზვია ცირეკიძე. მადლობა ჩემს სტუმრებს, რომ გამონახეთ დრო და ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მაგრამ მანამ სანამ უშუალოდ ამ ძირითად თემასთან დაკავშირებით დავიწყებდეთ საუბარს, გვინდა რომ გამოვეხმაუროთ 2021 წლის 5 აპრილს, კონკრეტულად ორშაბათს მომხდარ ინციდენტს, რომელიც ქუთაისის მერიაში განვითარდა მოვლენები, კონკრეტულად მოხდა ისე, რომ ჟურნალისტი, რომელიც თავისი თქმით ახორციელებდა ჟურნალისტურ საქმიანობას, პოლიციის მეშვეობით გაიყვანეს შენობიდან, მოხდა მისი დაკავების ცდილობა, მაგრამ ეს ადამიანი რაღაც ჩართულობის გამორებიდან გამომდინარე გადაყვანილი იქნა საავადმყოფოში. როგორც მერია ამ ფაქტთან დაკავშირებით აცხადებს, რას ჰქონდა ადგილი მერიის პასუხის რომ მოვისმინოთ ამ ფაქტს, როგორ განმარტავს ის. ჩვენ გვინდოდა რომ დღეს ან ჩაგვეწერა, ან ყოველ და სტუმარიზე რაღაც კომენტარი მოგვესმინათ მათგან, მაგრამ გამოვიდა ისე რომ მიგვითითეს იმ განცხადებაზე, რაც იმ დღესვე გაავრცელეს და მათი ინფორმაციით აღნიშნული ჟურნალისტი არ იცავდა კანონით დადგენილ წესებს, კონკრეტულად ქუთაისის მერიის შინაგან წესში შევიდა ცვლილება და ამ შინაგან წესის მიხედვით ყველა მოქალაქეს, მათ შორის ჟურნალისტსაც ევალება, რომ ინდივიდუალურად აიღოს საშვი, რომ გადაადგილდეს მერიის შენობაში. და სწორედ ეს გახლდათ ამ შეზღუდვის თუ უკვე განვითარებული მოვლენების მიზეზი, თუ რამ გამოიწვია ის ფაქტი, რაც უკვე მოკლედ ზემოთ უკვე აღნიშნე. რაც შეეხება ჩვენმა ორგანიზაციამ აღნიშნულთან დაკავშირებით გაავრცელა იმ დღესვე განცხადება და მიგვაჩნია, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ჟურნალისტის საქმიანობა დაცულია კანონით, მოვუწოდეთ შესაბამის უწყებებს, რომ გამოიძიონ აღნიშნული ფაქტი და შედეგები გაასაჯაროებენ გამომდინარე იქიდან ძალიან მაღალია ინტერესი და ასევე შეიცავს გარკვეულ რისკებს, ხომ არ შეეზღუდა ან შემდეგში ხომ არ დაუდებს ეს საფუძველს იმას, რომ შეეზღუდებათ ჟურნალისტებს თვითმმართველობაში მუშაობის საშუალება. ეს არის ის თემა, რომელზეც მინდა რომ თეოსაც ვთხოვო კომენტარი. თეო, შენ როგორც იურისტი, ხომ რა რისკებს ხედავ თუნდაც ამ ჩანაწერში და ხომ არ იქონიებს ეს თქვათ შემდგომ სხვა ჟურნალისტების საქმიანობაზე გავლენას გამომდინარე იქიდან, რომ ეს ანუ კიდევ ერთხელ განმარტავს სმენელისთვის, ეს არის ერთჯერადად ყოველ მისვლაზე ყველა მოქალაქეს, მათ შორის ჟურნალისტსაც ევალება, რომ შეათანხმოს შესაბამის სამსახურთან, რომ აიღოს ინტერვიუ, განახორციელოს შესაბამისი საქმიანობა და ეს ინდივიდუალურად უნდა გადაწყვეტოს კონკრეტულმა პირმა, მისცემს თუ არა საშვს იმ კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით განახორციელებს თუ არა ჩაწერას და შემდეგ. ანუ რას ფიქრობ შენ როგორც იურისტი ამ თემასთან მიმართებაში? მოგესალმებით, მევესალმებით თქვენ მსმენელს, მადლობა მოწვევისთვის, მადლობა საინტერესო თემებისთვის, რომელიც შეარჩიეთ. რაც შეეხება პირველ ნაწილს, ანუ ჟურნალისტის უფლებებს, მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია მათი საქმიანობა იყოს ისე, რომ არ ჭირდებოდეს ზედმეტად გარკვეული ბარიერების გავლა და მით უმეტეს დაუშვებელია მათ საქმიანობაზე ხელშეშლა, იმიტომ რომ ჟურნალისტის საქმიანობა არის გააშუქოს ყველა მოვლენა, რომელიც ხდება ადგილობრივ თუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ადგილობრივ თვითმმართველობაში და მათ შორის მას უნდა ქონდეს შესაძლებლობა გადაადგილდეს ადგილობრივ თვითმმართველობის შენობაში, შეხვდეს კონკრეტულ პირებს, მიიღოს მათგან ინფორმაცია იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაც აქტუალურია იმ კონკრეტულ მომენტში. რაც შეეხება საშვის საკითხს, ანუ ყოველ ჯერზე საშვის თავიდან აღება, ჩვენ ვიცით საქართველოს რეალობაშიც უკეთესი პრაქტიკის არსებობა, მაგალითად საქართველოს პარლამენტში არსებობს ეგრეთ წოდებული აკრედიტაციის სისტემა, ანუ ყველა საინფორმაციო წარმომადგენლები, ეს იქნება ტელევიზია, ონლაინ გამოცემა, გაზეთი თუ ასე შემდეგ, მედიის საშუალებები კონკრეტული თავისი ჟურნალისტებისთვის, რომლებიც ამ უწყებებში მუშაობენ უმეტესად, აკეთებენ აკრედიტაციის მოთხოვნას
რასაც აძლევს კონკრეტული ადმინისტრაციული ორგანო, მაგალითად პარლამენტი და ამ ჟურნალისტებს სწორედ ამ აკრედიტაციის მოწმობით შეუძლიათ გადაადგილდნენ ისე, რომ არ დაჭირდეთ საშვის პროცედურების გავლა. თან როგორც აი ამ საუბრიდან და აი ამ განმარტებიდან გამოვიდა, მათ ყოველ ჯერზე უწევთ პრესს სამსახურთან შეთანხმებას საშვის, ეს გარკვეულწილად შეიძლება მისი ბოროტად გამოყენების რისკები დავინახოთ, თუ კონკრეტული პიროვნება თუნდაც არაკანონიერად, მაგრამ მაინც არ დაუშვებს საშვს, ან შეაფერხებს ჟურნალისტის შესვლას. რაღაც დროით, რაღაც მომენტში შეიძლება ინფორმაცია და მოსაძიებელი საკითხი იმდენად მნიშვნელოვანი და აქტუალური იყოს, მან ფასი დაკარგოს, ვერ მოიპოვოს ინტერვიუ, ვერ შეხვდეს, ვერ მოახერხოს კონკრეტულ სხდომაზე დასწრება. კი, დროშიც გაწელავს ალბათ ამ პროცესს. კი, თან იცით როგორ არის, საინტერესოა რა არის მოტივი ჟურნალისტს, ეხლა ქუთაისის სისტემაში და ქუთაისის რეალობაში მე არ მგონია, რომ ისეთი რაოდენობის კორესპონდენტები ყავდეს კონკრეტულ მედიებს, რომ ეს ხელს უშლიდეს როგორმე მერიის საქმიანობას, ხო? და მთლიანად ადმინისტრაციული ორგანოს საქმიანობას. სხვა შემთხვევაში, ჩემთვის ძნელია დავინახო ის ლეგიტიმური მიზანი, რას შეიძლება ემსახურებოდეს ამ პროცედურების არსებობა. იმედი მაქვს, დღეს ქუთაისის მერია გააკეთებს მკაფიო განცხადებას, რატომ გახდა აუცილებელი კონკრეტულ თანამდებობის პირებთან შეთანხმება საშვის მისაღებად ჟურნალისტი შევიდეს ადმინისტრაციული ორგანოს შენობაში და თუ ამის კაფიო ლეგიტიმური მიზანი არ იქნება დასახელებული, ფიქრობ, რომ ეს აჩენს კითხვის ნიშნებს და ვადებს ეჭვს იმის შესახებ, რომ შეიძლება კონკრეტულ შემთხვევაში აი ეს ფული ბარიერული სისტემა გამოყენებული იქნეს იმისთვის, რომ დაბრკოლდეს ჟურნალისტის დროული შესვლა. თან ამასთან არა მარტო ვთქვათ, ქართულ რეალობაშიც გვაქვს უკეთესი სტანდარტი, როგორც გითხარით, ეს არის პარლამენტი მაგალითად, საკანონმდებლო ორგანო, სადაც გაიცემა აკრედიტაცია კონკრეტული ვადით, მაგალითად 1 წლით და ამა თუ იმ მედიის წარმომადგენელს ეძლევა საშუალება აი ამ აკრედიტაციის მოწმობით გადაადგილდეს. მეცაც გეტყვით, ძალიან ცნობილი ფაქტია, რომ მაგალითად კონგრესში, ამერიკის შეერთებულ შტატებში მოქალაქეებისთვისაც კი არ არის აუცილებელი საშვის ქონა, ისინი გადიან უსაფრთხოების პროცედურებს და გადაადგილდებიან იმ საკანონმდებლო ორგანოში, რომელიც მათ მიერ არის არჩეული და მათი პირდაპირი დემოკრატიის განხორციელებით, წარმომადგენლების მეშვეობით მართავს მათ სახელმწიფოს და უნდა ფუნქციონირებდეს მათი ინტერესების ფარგლებში. ამიტომ, ეხლა თუ ესეთ უკეთეს და საუკეთესო სტანდარტს არ გამოვიყენებთ და საერთოდ არ მოხსნით ამ რაღაც სისტემას, მაშინ მინიმუმ ქართული საქართველოს პარლამენტის სტანდარტი გამოვიყენოთ და გქონდეთ აკრედიტაცია ჟურნალისტებს. თუმცა უნდა აღნიშნოთ, რომ აქამდე მსგავსი პრობლემა მე მქონდა რამდენიმე ჟურნალისტთან ამ თემასთან დაკავშირებით, სწორედ საუბარი რომ მე მკითხე ხომ არ ქონია მსგავსი პრობლემები, არ ყოფილა, ანუ მათ არ ქონდათ არც საშვები, თუმცა არც შეზღუდვა ყოფილა მსგავსი თავისუფლად. ყოველთვის ჯობია ჩვენ გქონდეს გამართული სისტემა, რომელიც არ მისცემს ცდუნების საშუალებას კონკრეტულ ადმინისტრაციული ორგანოს წარმომადგენლებს გამოიყენონ ის საუარესოდ. შეიძლება არც ისე გამართული კანონი არასდროს არ დადგეს მისი ცუდად გამოყენების პრობლემა, ან პირიქით, ხო? შესაბამისად, მთავარი ალბათ არგუმენტი არის, რომ ჩვენ მაგალითად ქუთაისის მერიას ჰქონდეს ისე გამართული სისტემა, რომ კითხვის ნიშანი არ დადგეს, ხომ არ შეეშალა ხელი ჟურნალისტის მისი პროფესიული საქმიანობის განხორციელების დროს. აქ კიდევ მთელი შეკითხვებია, იყო თუ არა სწორი საპოლიციო ძალის გამოყენება, იყო თუ არა ადეკვატური, რაც ასევე პასუხგასაცემია, იმიტომ რომ არ შეიძლება ამას მქონდეს მსუსხავი ეფექტი და ვთქვათ, სხვა ჟურნალისტმა არ უნდა იფიქროს, რომ მას შეხვდება იგივე მსგავს სიტუაციაში. ამიტომ ალბათ ჯობია ქუთაისის მერიამ გამოიყენოს გაავრცელოს უკეთესი სტანდარტი, რომელიც მაგალითად საქართველოს პარლამენტშია, ან დაასახელოს ის ლეგიტიმური მიზანი, რომელიც გვაფიქრებინებს, რომ სწორია მათი მიდგომა. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება ეს გამოყენებული იყოს, ჩვენ არ ვიცით ზუსტად რა ვთქვათ მოტივი იყო იქ, მაგრამ შეიძლება გამოყენებული იყოს ჟურნალისტის პროფესიული საქმიანობის ხელშეშლით. ამ კონკრეტულ ფაქტსაც რომ დავანებოთ თავი, ან შემდგომშიც ალბათ თემების მიხედვით უნდა გადაწყდეს, ვინ შევა და ვინ არა. ალბათ ამასაც კი
გაუდებს საფუძველს და ეს არის შიში, რაც შეიძლება ამ ჩანაწერთან მიმართებაში გქონდეს. უნდა აღნიშნოთ, რომ ეს არის ახალი ჩანაწერი, ამიტომ ვაკეთებთ დღეს ჩვენ ამაზე აქცენტს, ვინაიდან სულ ახლახანს ჩაიწერა აღნიშნული შინაგან წესში და აქამდე ესეთი შეზღუდვა არ მოქმედებდა და სწორედ ამიტომ არის ხაზგასასმელი და კარგია რომ ვთქვათ შენი იდეა რომ გააკეთონ ამასთან დაკავშირებით განმარტება, ეს დამამოწრო იყოს მოწოდება, გარდა იმისა, რომ უნდა გამოიძიონ ის კონკრეტული ფაქტი, ასევე უფრო ნათელი იყოს ის განმარტებები, რატომ გახდა საჭირო თუნდაც ჟურნალისტებთან მიმართებაში, ვინაიდან განმარტება მხოლოდ ესეთი იყო, რომ ჩვენ არავის არ შევუქმნით პრობლემას, ამბობდა მერის წარმომადგენელი, დამირეკეთ და მიიღებთ საერთოდ, თუმცა აი დარეკვის დროსაც თუნდაც დღეს ქონდა ერთ-ერთი ჟურნალისტი მაგალითი, რომ ვერ დაუკავშირდა სწორედ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. ჩვენ არ შევქმნით ბარიერს, ესე არ უნდა დამოკიდებული არ უნდა ვიყოთ. კი ბატონო. ამას ძალიან ნათელ განმარტებას უნდა გვაძლევდეს საკანონმდებლო რეგულაცია და საკანონმდებლო რეგულაციის ფარგლებში მას უნდა შეეძლოს შეუფერხებლად განახორციელოს მისი საქმიანობა. თორემ ეხლა კეთილსინდისიერი და არაკეთილსინდისიერი საჯარო მოხელის თანამდებობის პირის იმედად ყოფნა, ეს არ არის კანონის უზენაესობის პრინციპი, ხო? ანუ მთავარია კანონმა უნდა დაწეროს ისე, რომ ეს იყოს ცალსახა და არ ხედავდეთ რისკებს ხელშეშლის. და ეხლა უკვე ჩვენ გვაქვს შემთხვევა არა უბრალოდ თეორიულად ხედავთ რისკებს ხელშეშლის, არამედ ვნახეთ, რომ გარკვეულ შემთხვევაში იქამდე მივიდა საქმე, რომ საპატრულო პოლიცია, სასწრაფო, სამედიცინო დახმარება და ამან მიიღოს სახე, სადაც უკვე ძალიან რთულია ჩვენ ვისაუბროთ, რომ პროპორციული იყო თუ არა და ასე შემდეგ და ამას საჭირდება გამოძიება. ასე რომ ვფიქრობ, რომ ჯობს კანონმა სწორი რეგულაცია მოგცეს, ვიდრე ჩვენ ვიყავთ კეთილსინდისიერი ან პირიქით ადმინისტრაციული ორგანოს იმედად. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ გავაჟღერებ ჩვენი ორგანიზაციის პოზიციას, რომ ის კონკრეტული ფაქტი უნდა იყოს გამოძიებული და საჯარო გახდეს ამ კონკრეტულ შემთხვევაში. შედეგები თუ რა მოხდა რეალურად 5-ში და უკვე შემდგომ ასე უნდა იმსჯელოს მერიამ ამ ჩანაწერზე, იმიტომ რომ პრაქტიკაში ეს გამოიწვევს ცუდ შედეგებს და იქნება შეაფერხებს ჟურნალისტების საქმიანობას. კარგი, ძალიან დიდი მადლობა თეო. მინდა რომ გადავიდეთ ჩვენს გადაცემის ძირითად თემაზე. ეს გახლავთ მიწის რეფორმა და შენ როგორც ჩვენი ორგანიზაციის წარმომადგენელი იყავი ჩართული ამ რეფორმის დასაწყისშიც და როგორ დაიწყო და რას გულისხმობს რომ მოვუყვეთ მსმენელსა და უშუალოდ უფრო კონკრეტულად რჩევებზე გადავიდოდეთ, აი რას მოიცავს ეს და რა ეტაპზე ვართ ახლა? ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია მიწის რეგისტრაცია და მას ის საფუძველს იღებს საქართველოს სახელმწიფოს ჩამოყალიბებისთანავე 30 წელი ამ რეფორმას ვახორციელებთ პრაქტიკულად და ვერ კიდევ არ არის საბოლოოდ შედეგი ის რომ იყოს მიწები რეგისტრირებული დაახლოებით ეს 2019 წლის მონაცემია, მაგრამ შემდგომ არ განახლებულა ეს მონაცემი სამწუხაროდ. დაახლოებით 70%-მდე მიწის ფართი საქართველოს ტერიტორიაზე არის დაურეგისტრირებელი და შესაბამისად დღეს ვერც სახელმწიფო და ვერც მოქალაქე ვერ არკვევს, რომელი მიწა მისია, რომელი სახელმწიფოსია. რომელი კერძო საკუთრება და რა არის? რაც თავის მხრივ ორივე მათგანს უქმნის პრობლემას, მოქალაქეს, რომელსაც პრაქტიკულად თეორიულად აქვს ბრუნვის ობიექტი მიწა როგორც საკუთრება, მაგრამ პრაქტიკულად არ აქვს ის და ვერ იყენებს მას როგორც სამოქალაქო ბრუნვის ობიექტს და სახელმწიფოს, რომელსაც ასევე აქვს რაღაც დიდი რაოდენობის მიწები, რომელიც ასევე არ არის როგორც სამოქალაქო ბრუნვის ობიექტი გამოყენებული. სამოქალაქო ბრუნვის ობიექტი ნიშნავს, რომ ყიდვა-გაყიდვის ობიექტი ის ყველაზე მინიმუმ ვერ ხდება. რეფორმა დაიწყო, როგორც გითხარით, საქართველოს სახელმწიფოს ჩამოყალიბებისთანავე, იმიტომ რომ მანამდე ხა საბჭოთა სახელმწიფოში კერძო საკუთრების ცნება არ არსებობდა, ყველაფერი იყო სახელმწიფოსი და რეფორმა დაიწყო ეტაპობრივად, ალბათ ჩვენს მსმენელს სახშიც შეიძლება კონდეს ეგრეთ წოდებული შევარდნაძის მოწმობა, ანუ მოწმობა, რომლითაც პირველ ჯერზე სახელმწიფო თქვა, რომ მე დავარიგებ მიწებს, მე მივცემ ამ მოქალაქეებს მიწებს. ეგრეც მოიქცა შევარდნაძის მოწმობებს ეძახიან ეს არის საქართველოს ძველი გერბიანი წიგნაკის ფორმის მოწმობა, რომელშიც მოქალაქეებზე განპირობებულია და მიცემულია გარკვეული კატეგორიის მიწები, ამის შემდეგ იყო მთელი რიგი დოკუმენტაცია, მიღება ჩაბარების ოქმები, ადგილობრივი თვითმმართველობის მაშინ რაც იყო იმის გაცემული ოქმები, საგადასახადო სიები, საკომბლო წიგნები. შეიძლება ჩვენს მსმენელს სახში აქვს საკომბლო წიგნი, რომელშიც ჩამოწერილია კომბლის საკუთრება და ის პირები, ვინც ამ კომბლში ირიცხებოდა. სწორედ 90-იანი წლებიდან დაწყებული რეფორმა თანდათან მიმდინარეობდა, იყო რაღაც წინსვლები, მერე უკვე საჯარო რეესტრის ჩამოყალიბება და ერთიანი აღრიცხვის სისტემა, რომელმაც სათავე დაუდო აი ამ ახალ რეგისტრაციების
ფორმას და ესე თანდათან ნაბიჯ მოვედით, თუმცა ის ფაქტი, რომ 70% მაინც დაურეგისტრირებელია, ჩვენ გვათქვევინებს, რომ 30 წლის განმავლობაში განხორციელებულ რეფორმას აქვს სერიოზული პრობლემა და სერიოზული პრობლემა მდგომარეობს რეგისტრაციის თვითონ მოდელში, ანუ რა მოდელით აკეთებს დღეს ჩვენი სახელმწიფო რეგისტრაციას. დღეს ჩვენი სახელმწიფო რეგისტრაციას აკეთებს მოქალაქეზე ორიენტირებული მოდელით, ანუ ისეუბნება მოქალაქეს, რომ მოდი ჩემთან, მე მიწას დაგირეგისტრებ. შესაბამისად, მთლიანად დამოკიდებული ვარ მოქალაქე, როდის გამოიჩენს ინიციატივას, მივიდეს და დაირეგისტრიროს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ მოდელს აქვს სერიოზული ხარვეზი, რადგან მოქალაქეებისთვის საჯარო რეესტრთან და ესე მიწის რეგისტრაციის პროცესის დაწყება არ არის იოლი. ბევრი ფაქტორის გამო, მათ შორის ფინანსური რესურსის არ ქონის გამო, მიუხედავად იმისა, რომ დღეს სახელმწიფო გვეუბნება, რომ მე დავხარჯავ უმეტეს რესურსს, რომ მოქალაქისთვის ფინანსური ტვირთი არ იყოს, ეს არ არის მაინც ცოტა თუნდაც აზომვითი ელექტრონული ნახაზების გაკეთება, რომელიც თავალდებულოა. და გარდა ამისა, მოქალაქეების სკეპტიკური შეხედულება რეგისტრაციის პროცესთან დაკავშირებით, თუმცა მათ სკეპტიციზმს აქვს რეალური საფუძველი, უმეტესად სწორედ ამ გაუმართავი სარეგისტრაციო სისტემის გამო, მათ უწევთ სასამართლოში დავა 4 წლის განმავლობაში, რომელიც კიდევ უფრო დამატებით რესურს მოითხოვს, ფინანსური რესურსი ადვოკატებისთვის, იმიტომ რომ საკმაოდ რთული დავებია და მოქალაქე მას ესე ვერ აწარმოებს. იმიტომ რომ სრული არ არის ის დოკუმენტაცია, რაც საფუძველს ქმნის რეალურად რეგისტრაციას. იმიტომ რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში გატარებულ რეფორმას ყველას თავისი დიდი ხარვეზი გააჩნდა. და სამწუხარო რეალობა არის ის, რომ დღესაც ამ ხარვეზებით არსებულ რეგისტრაციას ვაგრძელებთ, მიუხედავად იმისა, რომ ვიცით ამ ხარვეზების შესახებ. აი და დღეს რას აკეთებს სახელმწიფო ეს? დღეს სახელმწიფო თითქოს საპილოტე რეჟიმში დაარქვა სისტემური რეგისტრაცია, მაგრამ მთავარი რაც აუცილებელია, რომ სახელმწიფომ გააკეთოს, ეს არის, რომ თვითონ უნდა მივიდეს მოქალაქეებთან, სოფელ უნდა დაიწყოს ამის რეგისტრაცია, ადგილზე უნდა დაიწყოს ამის რეგისტრაცია, ერთიანი აზომვითი ნახაზების, ყველა მოქალაქის ჩართულობით, რომ მათი თანხმობა იყოს, ამას ჩვენ ვეძახით საჯარო ადმინისტრაციული წარმოებით, ყველა მათგანის ერთად შეკრებით, საზღვრების დადგენით, მაქსიმალურად მედიაციით და მოლაპარაკებით საკითხის გადაწყვეტით, ნოტარიუსის ადგილზე მიყვანით, რომ რაც შეიძლება ცოტა პრობლემა შეექმნას მოქალაქეს და ესე სისტემური რეგისტრაციის განხორციელებით. რეალურად ეს არის ერთადერთი გზა, რომელიც დასრულდეს პროცესი. იმიტომ რომ ეხლა წარმოიდგინეთ, რომ თქვენ არეგისტრირებთ სადღაც თერჯოლაში, ვიღაც ერთ კონკრეტულ ვთქვათ 1 ჰექტარს ზესტაფონში და ასე შემდეგ. ანუ ეს კადრაკულადაც არა, ესე გაბნეული ფიგურებივით ნაწილ რაღაც პატარა რეგისტრაციები დღეს არის, მაგრამ ეს არ ქმნის ერთიან სურათს და თან ვერ ვადგენთ რეალურად თქვენ სწორად დაირეგისტრირეთ. აი ამის მომენტო და ეს ქმნის, ანუ ასევე ანუ რადგან არ არის ეს პროცესი სისტემური, ჩვენ გქონია ამის მაგალითები, რომ ვთქვათ, ხდება სადავო უკვე მოქალაქეებს შორის, იმიტომ რომ შესაძლებელია რომ ანუ მას კონდეს ამ კონკრეტულ ადგილას პრეტენდენტი. თუ კი ეს ადამიანები ერთად შეიკრიბებიან და ერთიანი იქნება ეს პროცესი, ამ ასეთი დავების გამო ირიცხება შემდგომში. კი, ეს არ არის ქართული მოდელი, ანუ არ ვიფიქროთ, რომ ეხლა ჩვენ ან ვინმე ექსპერტებმა მოვიფიქრეთ ეს სისტემური რეგისტრაციის მოდელი, ეს არის ის მოდელი, რომელიც ფართოდ გამოიყენა ბევრმა ქვეყანამ, მათ შორის პოსტსაბჭოთა ქვეყნებმა, მათ შორის, რავი, ჩინეთის, აი წარმოიდგინეთ რა ფართზე და რა რაოდენობაზე შეიძლება იყოს რეგისტრაციის სისტემისთვის და არა მარტო ეს არის ბევრი ქვეყნის წარმატებული პრაქტიკა. ფაქტია, ანუ ჩვენ რომც არც შევაფასოთ ესე, ფაქტია, რომ 30 წელი მიმდინარე რეფორმა და დახარჯული არაერთი მილიონი, შედეგი გვაქვს მხოლოდ 30% რეგისტრაცია. ესეც ქალაქების უმეტესი წილი, იმიტომ რომ ქალაქების რეგისტრაცია კიდევ უფრო იოლია, ხა ბინები და შეზღუდული საკუთრებები და ესე რომ ვთქვათ, ყველა კვადრატული მეტრი ათვისებულია, მაგრამ როგორც კი ჩვენ გავწდებით ურბანულ ცენტრებს და გადავალთ სასოფლო სამეურნეო ტერიტორიების რეგისტრაციაზე, აქ გვაქვს სერიოზული პრობლემა. აი, პლუს ამას ისიც ფუნდოვანია, რაც უკვე რეგისტრირებულია, სწორად არის თუ არა, ესეც არ ვიცით. ანუ დაზუსტებული ინფორმაცია არ არის, რა თქმა უნდა, შეიძლება მათი ნაწილი აბსოლუტურად სწორად იყოს რეგისტრირებული, თუმცა შესაძლოა დიდი ნაწილი არ იყოს იდენტური იმისა, სადაც უნდა იყოს რეგისტრირებული და ესეც გარკვეულ პრობლემას ქმნის, ან მომავალში შექმნის
როდესაც უკვე მთლიანად რეგისტრაცია მოგვიწევს ადრე თუ გვიან. ზიად, შემდეგ კი ხარ თქვენთან რომ მადლობა. ჩართვისთვის ანუ სმენელს რო გამოვმარტოთ, ვინც გისმენს ახლა და თქვა არის მსგავსი როლემიზიაში რა არის ის საფუძვლები რაც წარმოშობს დღეს რეგისტრაციას, აი კანონმდებლობის დონეზე რომ დავეხმაროთ თქვათ მოქალაქეს, აი რა შეიძლება აი მთელ მახსენაც ახლა რაღაც დოკუმენტები რომელშიც გქონდეს, მაგრამ ეს არ ქონიათ. ნუ კამპანიაში სხვა არის ეს ბოდიში ერთი წუთიდან პრობლემა, რომ აი სახელმწიფომ რა უნდა გააკეთოს იმის რომ გააქტიურდნენ მოქალაქეები, ამაში სხვა არის ანუ რაღაც ერთი უბრალოდ კი ამბობს რომ მოდი, მაგრამ შეიძლება ყველა მოქალაქე მარიცის რომ ის კონკრეტული ის დოკუმენტი არის საკმარისი ამისთვის. კი, ესეც საინფორმაციო კამპანიაც მნიშვნელოვანია, თუმცა დღეს უკვე მოქალაქეებს აქვს შექმნილი წარმოდგენა, რომ ეს არის რთული და დაუსრულებელი პროცესი, რომელიც უმეტესად მიდის დავამდე. აი თავზე უკვე. კი, დავასწრებ. ხანუ რა არის საფუძველი ის საფუძვლები რაც შეიძლება გამოიყენონ მოქალაქემ გამოიყენოს მოქალაქემ რეგისტრაციის დაწყებას. კიდევ ერთხელ მოგესალმებით მაყურებელს. რაც შეეხება საფუძვლებს, აი ამასთან მოკლედ რო შევეხო ამ შემთხვევაში, თეორიულ ნაწილობრივ შეეხო უკვე ამ საკითხის პრინციპში, მე უბრალოდ ორ ჯგუფად გავყოფთი ამას, ეს არის ერთი, როდესაც ადამიანს უკვე დოკუმენტი აქვს, რაც ჩამოთვლილი იყო, გარკვეული დოკუმენტი აქვს და აი მაინც კიდე რო გავიმეოროთ აი რა ტიპის არის დოკუმენტი. აი ამ დოკუმენტების საფუძველზე ცდილობს რეგისტრაციას, ნუ სამართლებრივად მართლმზომიერი მფლობელი ქვია ნაკვეთის ამ შემთხვევაში ადამიანს. მაგალითად, აი რეფორმის კომისიის მიერ მომზადებული მიღება ჩაბარების აქტი, თუ საარქივო ცნობა, საკომლო წიგნი, საგადასახადო სიები, ანუ ასევე არის მებაღის წიგნაკი და არის რიგი სხვა დოკუმენტებისა, რომელსაც თუ კი ფლობს მოქალაქეს, შეუძლია წარადგინოს რეესტრში, თანვე დაურთოს საკადასტრო აზომითი ნახაზი, რასაც ფლობს აი ამ ნაკვეთს და მოითხოვოს მისი რეგისტრაცია. ნუ თუ დოკუმენტი ხელზე არ აქვს, ესეც არ არის დიდი გართულება, შეუძლია თვითონ მარეგისტრებულ ორგანოს, ანუ საჯარო რეესტრს უთხრას, რომ მე გამაჩნდა ეს დოკუმენტი და ამ საჯარო რეესტრი მოიძებს თავისივე ბაზაში, ან შესაბამის უწყებას მიმართავს და გამოითხოვს დოკუმენტი. ესეც ახალი ასეც უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ მანამდე თვითონ მოქალაქეებს უწევდათ ამ დოკუმენტების შეგროვება და ეს გამარტივება არის. ნამდვილად გამარტივებულია ამ კუთხით მოქალაქეებისთვის, ანუ მათ არ უწევთ ყველა ფურცლისთვის ესე რომ ვთქვათ 10-20 სიარული სხვადასხვა უწყებაში, ეს კარგია ნამდვილად და პოზიტიური რაც არის უნდა აღინიშნოს, თავისთავად ცხადია, რადგან საჯარო რეესტრი თვითონ ითხოვს ამ დოკუმენტებს, ეს ტვირთის შემსუბუქებაა მოქალაქისთვის. თუმცა რიგი პრობლემები მაინც გვხდება, რადგან უკვე გვქონდა საუბარი. თუნდაც ეს პრობლემა შეიძლება იყოს ის, რომ აი ადამიანს მაგალითად ქონია თვითონ დოკუმენტი, არ წარუდგენია და რეესტრსაც ვერ მოუძიებია, როდესაც უარი უთქვამს, შემდეგ აღმოჩენილა, რომ რეალურად დოკუმენტი არსებობდა. ანუ ავტომატურად უარიც, ანუ უწყების უარი, რომ ასეთ დოკუმენტი ვერ მოვიძიე, არ ნიშნავს, რომ არ ახლა უნდა ჩავიქნიოთ ამ კონკრეტულ რეგისტრაციას. უბრალოდ აი მეორე არგუმენტი, მეორე მთავარი ასევე კიდე მნიშვნელოვანი პროცესად რეგისტრაციის საფუძველი რაც არის, ეს არის, როდესაც დოკუმენტს არ ფლობთ. მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც გვაქვს საშუალება კანონიდან გამომდინარე, კანონი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მაინც დავირეგისტროთ ქონება. მხოლოდ ეს ეხება იმ შემთხვევას, თუ ფლობთ როგორც საკუთარ ქონებას და ვამუშავებთ. ანუ ბევრს ექნება მე მგონი ესეთი ნაკვეთები, რომელსაც ფლობენ, აი სახნავსათისად იყენებენ, ან ხეხილის მეურნეობისათვის იყენებენ და რეგისტრირებული არ აქვს და არც დოკუმენტი არ აქვს ამის. ნუ ამ შემთხვევაში თუ კი დაუფლება მოხდა 2007 წლამდე, კანონის თანახმად უკვე შესაძლებელია საკუთრების უფლების აღიარება ამგვარ ნაკვეთზე. აქაც გვაქვს ორი შემთხვევა, ძირითადად 2020 წლის იანვრის შემდეგ შედარებით კიდევ გამარტივდა აქ პროცედურა და ორი შემთხვევა გვაქვს. ერთი ის არის თუ კი ჩვენ უკვე ჩვენი კუთვნილის მომიჯნავეთ, მეზობლად თუ კი ვფლობთ, შემოერთებული გვაქვს მეტი ნაკვეთი, უფრო დიდი შედარებით, შეგვიძლია მისი რეგისტრაცია მოვითხოვოთ კომისიის მეშვეობით და მეორე შემთხვევა არის, როდესაც ჩვენ მომიჯნავეთ, არ არის ნაკვეთი მართალია, მაგრამ ჩვენ ვფლობთ, ვამუშავებთ როგორც საკუთარს და ასევე მასზე განთავსებული უნდა იყოს საცხოვრებელი ან არასაცხოვრებელი შენობა, ნაგებობი, ან აშენებული, ან დანგრეული, ან მშენებარე. ესეც რეგისტრაციის საფუძველია. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სიახლე გვაქვს, აი ბოლოსაც განხორციელდა, ეს არის უკვე საკარმიდაო მიწის ნაკვეთის ცნება შემოიტანა კანონმა. საკარმიდაო მიწის ნაკვეთი მანამდეც არსებობდა, უბრალოდ საკუთრების უფლების რეგისტრაციის საფუძველი გახადა. კანონმა უკვე თუ კი დადასტურდება მერის წარმომადგენლის მიერ, რომ ნამდვილად კონკრეტულ პიროვნებას ესა და ეს ნაკვეთი გადაეცა საკარმიდაო მიწის ნაკვეთი. ადმინისტრაციული ერთეულების წარმომადგენლებს გულისხმობთ, რომ განმარტოთ მსმენელის. დიახ, და აი მათი ცნობის საფუძველზე უკვე შესაძლებელია რეგისტრაცია. შეიძლება ესე ვთქვათ, რომ აი ჩვენ უკვე აღნიშნეთ, რომ გარკვეული პრობლემები გვაქვს რეგისტრაციისას, ანუ ზედებს უწოდებთ, როდესაც ერთი ადამიანის უკვე რეგისტრირებული ნაკვეთი ფარავს სხვის რეგისტრირებულ ნაკვეთს. ეს პრობლემა ეხლა რას წარმოშობს? ანუ ჩვენ როცა გამარტივება ვახსენეთ და თვით რომ კარგია, ეს კი არის კარგი, მაგრამ შეიძლება უარყოფითიც იყოს იმ კუთხით, რომ თუ კი ძალიან მარტივად დაირეგისტრირა ადამიანმა ქონება, ისე რომ მასე დოკუმენტი არ აქვს, განსაკუთრებით ამ შემთხვევაში არის რისკები, შეიძლება აღმოჩნდეს ისე რომ
სხვისი კუთვნილი ქონება დაირეგისტრიროს. ან შეიჭრას რაღაც კოორდინატები. შეიძლება გარკვეული ნაწილი სხვისი ტერიტორიისა შეიერთოს განსაკუთრებით იმ პიროვნების, ვისაც უკვე აქვს დოკუმენტი, ან მიღება ჩაბარების აქტი, და ეს ხდება შემდგომ სადავოდ. შემდეგ უკვე ეს თავისთავად ხადია სადავოდ ხდება და ძალიან რთული პროცედურაა, დროში გაწერილი რთული ყველაფერს თუ თავი დავანებოთ, ძალიან დიდი დრო ჭირდება ამას, დაახლოებით ჭირდება, თეო მახსენა 3-4 წელი სასამართლოში დავა თუ კი ვერ შეთანხმდნენ მხარეები ერთმანეთში ესე რომ ვთქვა. ამ შემთხვევაში პროცედურა უკვე იმდენად დიდია, რომ ბევრ შეიძლება არათუ მიზიდველი იყოს, არც უღირდეს, ასე რომ ვთქვათ, იმ ნაკვეთის ღირებულებიდან გამომდინარე შეიძლება არც უღირდეს ის ხარჯი, რაც უნდა გაწიოს მის სარეგისტრაციო საბოლოო ჯამში. ეს პრობლემები, რა თქმა უნდა, რეგისტრაციას ახლავს ჩვენ შემთხვევაში. ეს ორი ძირითადი საფუძველია თავისთავად. რაც შეეხება პრაქტიკაში პრობლემებზე ჩვენ პრინციპში კი ბატონო ეს მინდა დამხანო აღვენიშნა ანუ რა არის ხო ანუ რა ის ძირითადი პრობლემები უკვე ვთქვით ხო არ დავამატებთ რამეს აი რა ხდება თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე რისი დაძლევაც უწევს მოქალაქეს თავ შემთხვევაში მიუხედავად იმისა რომ გამარტივდა და ბევრ რამეს აკეთებს რეესტრი თუმცა მაინც უწევს მოქალაქეს რომ მიმართოს ადვოკატს აბოლოტო შემთხვევაში როგორც ადვოკატი პრაქტიკაში რაც გქონია კი ბატონო ჩვენს დღეს მოგებებსაც ვაწარმოებთ მსგავსი კატეგორიის საქმეებს რა თქმა უნდა აი რაც გქონია მე გამოვყოფთ უბრალოდ ზოგადად რო აღნიშნო ადმინისტრაციული ორგანოს მაქსიმალურ მცდელ ადმინისტრაციულ ორგანოში გულისხმობს საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს და საკუთრების უფლების აღიარების კომისიას. რომლებიც თვითმმართველობებში აქტიურად არიან ჩართული ამ რეგისტრაციის პროცესებში. მოცემული ორი უწყება სამწუხაროდ რიგ შემთხვევებში მაქსიმალურად ცდილობს რომ თუ კი სადავოა რაიმე საკითხი თვითონ არ გადაწყვიტონ საკითხი და სასამართლოში გადაამისამართონ პირები. გარკვეულწილად ამის საჭიროება ხშირად არ არსებობს, იმიტომ რომ თუ კი ცალსახად ირკვევა რეგისტრაცია როგორ უნდა განხორციელდეს, ამის აუცილებლობა არ არის და პასუხისმგებლობას არ იღებს სამის პირი. ეს არის სწორედ იმის შედეგი, რომ პასუხისმგებლობას ადმინისტრაციული ორგანო არ იღებს და ცდილობს, რომ სასამართლომ გადაწყვიტოს ეს საკითხი, როცა თვითონაც შეუძლია მარტივად და იმ 3-4 წლიანი პროცედურის მაგივრად სიტყვაზე ერთ თვეში და თვენახევარში დაამთავროს საკითხი თვითონ, ამის ნაცვლად მოქალაქეს უწევს აი წლების განმავლობაში შემდეგ სასამართლოში სიარული. კარგი იქნება ამ კუთხით თუ კი დადებითი კუთხით შეიძლება ტენდენცია და ადმინისტრაციული ორგანოები აი თვითონვე იმიტომ ამახვილებ ყურადღებას რომ ამის რესურსი მათ კანონით აქვთ ან კანონი ანიჭებთ ამის უფლებას მაგალითად საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს თვითონვე აქვს უფლება დაზუსტებული მონაცემებით რეგისტრირებული ნაკვეთის კონტურები საზღვრებს კი შეცვალოს ამის უფლებაც აქვს ასე რომ ამის უფლება ეს უნდა გამოიყენოს ანუ აქტიურად პრაქტიკაში უნდა გამოიყენოს რაც ხო გამარტივებს ამ კონკრეტულ შემთხვევაში რაც ახლა დავამატებ თავი ის არის რომ საჯარო რეესტრი არის ის ორგანო რომელსაც ყველა არსებულ დოკუმენტზე ხელი მიუწვდება მათ შორის იმ დოკუმენტებზე რომლითაც სასამართლოში უნდა გაირკვეს როგორ გადაწყვეტს გადაწყვეტილება ამას ხო იმიტომ რომ სასამართლოც აი სწორედ ამ შეკრებილ დოკუმენტებს რომლებიც სახელმწიფო არქივებშია საჯარო რეესტრს აქვს ყველა მათგანზე ცდომა ამის საფუძველზე წყვეტს საბოლოოდ ხო სასამართლოც ხო ახალს ვერაფერს ვერ მოიგონებს ამიტომ კარგი იქნება პროაქტიულად უფრო მეტი გააკეთოს საჯარო რეესტრმა და აი გავაგრძელებს ზვიად ის ნათქვამს უფრო მეტი გააკეთოს რეგისტრაციამდე აი სწორედ ამას ვამბობთ რომ თუ საჯარო რეესტრი პროაქტიულად თვითონ გადავა სისტემურ რეგისტრაციაზე და ადგილზე სათითაოდ თითეული მოქალაქის ჩართულობით რეგისტრაციებს სათანადოდ გააკეთებს ეს მაქსიმალურად შეამცირებს, რა თქმა უნდა, არ გამორიცხავს, ახლა ამის ილუზია არ უნდა გქონდეს, მაგრამ იმდენად შეამცირებს დავებს, რომ ჩვენ პრაქტიკულად შევძლებთ რეფორმის დასრულებას, ანუ იმ დარჩენილი 70%-ის რეგისტრაციას. წინააღმდეგ შემთხვევაში 1-30 წელი ვაგრძელებთ და შედეგი გვაქვს 30%. ეს არის საკმაოდ მცირე იმის, რაც უნდა იყოს. დობაც მეტი იქნება ჩემი აზრით მოქალაქისა თუ კი უშუალოდ ის ორგანო ვინც არეგისტრირებს ჩართული იქნება რეგისტრაციის პროცესში ანუ იმ რეგისტრაციის დობაც მეტი იქნება რეალურად რატო არის საჭირო ეს რომ ბევრ რამეში წარადგებას კერძო საკუთრებას იმის განკარგვა სხვადასხვა წესებით გამოყენება შეუძლია მოქალაქეს თუნდაც რაღაც სასამართლოში და ეს დაურეგისტრებელი მიწები რა თქმა უნდა პრობლემას ქმნის დღეს იმიტომ რომ სხვა რაღაც ვერ ვაკეთებ ეს გახდება ბრუნვის ობიექტი ეს ხო დოვლათი ანუ ეს არის მატერიალიზებული ანუ ის შემოსავლი ზოგჯერ ჩვენს მოქალაქეს მხოლოდ ეს აქვს ქონება. ანუ ის მამაპაპისეული მიწები, რომელიც მას ესე რომ ვთქვა, დაუტოვა მშობლებმა, ბაბუებმა, ბებიებმა და შთამომავლობით გადაეცემა. და სრულყოფილად გამოყენებას ვერ ახერხებს, მაგრამ ეს საკითხი რაც უნდა ვთქვა, ის არის რომ თვითონ წვდომა საჯარო რეესტრის უწყებებზეც არ არის იოლი, ხო? ჩვენ მაგალითად, როდესაც მოქალაქეებს ვხვდებით მაღალმთიან რეგიონებში, უთქვამთ, რომ მისთვის
არა მარტო ვთქვათ რეგისტრაცია პრობლემა, გადაადგილებაც პრობლემა, ის უნდა ადგეს, ამოვიდეს, მაგალითად განსაკუთრებით ცოტა ისეთ ასაკოვან მოქალაქეებს ვთქვამს, რომ მე არ შემიძლია ამდენი ვიარო და ჩემი მიწის რეგისტრაცია გავაკეთო, მე უნდა ჩავიდე ქალაქში, ამ ქალაქში უნდა წამოვიყვანო იქედან ამზომველი, რომელიც ადგილზე უნდა მივიდეს აპარატურით, მერე წავიდეს ისევ საჯაროში, მიიტანოს ეს დოკუმენტები. თან საინტერესო რა არის, იცით, საჯარო რეესტრში ერთი მხრივ ძალიან კარგი ელექტრონული წარმოება, მაგრამ მეორე მხრივ არის ესეთი რამე, რომ რეგისტრაციაზე პრობლემა, ხარვეზი, შესწორება შენიშვნა როცა ხდება, მოქალაქეს მიდის SMS-ის სახით და მოქალაქემ ან SMS-ით ინტერნეტზე წვდომით და სპეციალურ საიტზე შესვლით უნდა ამოწმოს ხომ არ დადგინდა ხარვეზი, რომელსაც 30 დღიანი ვადა აქვს და უნდა შეავსოს 60 დღეში, თორე შეწყდება წარმოება, ან თვითონ აი სარეგისტრაციო განაცხადის ნომრით საჯარო რეესტრის საიტზე მოძებნოს ეს მასალა. რაც ბევრ შემთხვევაში ძალიან რთულია. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს უდიდეს ნაწილს ინტერნეტზე წვდომა სამწუხაროდ არ აქვს. ჩვენ ინტერნეტზე წვდომაც ერთია, მაგრამ თვითონ ამ ყველაფერში გარკვევაც მეორე მიღებული გადაწყვეტილებების გააზრება თუნდაც და შესაძლოა კონსულტაციას საჭიროებს. ინტერნეტზე წვდომა რესურსულად და თვითონ რეგისტრაციის პროცესის გაგება, ანუ მოქალაქისთვის, იმიტომ რომ ხანდახან ჩვენ გვინახავს, რომ ერთ გვერდზე მეტი არის დასაბუთება სამართლებრივი ტერმინებით რა ხდება ამ ჩვენ გვინახავს ჩვენ ახსენეთ მოსახლეობას შეხვედრებით ვახსენეთ და ჩვენი ორგანიზაციის ჩართულობა მინდა რომ სვანელმა გაიგოს ამის შესახებ რომ ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება სამართლებრივ ნაწილში რაც აკეთებს ორგანიზაცია არის სწორედ ეს მიმართულება და რას ვთავაზობთ ესეც და კი ჩვენ ვთავაზობთ რამოდენიმე სახის დახმარებას პირველი ეს არის კონსულტაცია კონსულტაცია შეგიძლიათ ამ პანდემიის პირობებში სატელეფონო ელექტრონული საშუალებებით, ანუ ეს არის Facebook-ი, ეს არის მეილი, მესენჯერი, ეს არის ტელეფონი, მათ შორის ყველა ამ საშუალების გამოყენებით და ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად რომ ამ პანდემიის პერიოდში დავიცვათ რეგულაციები და ვერ ვხვდებით მოქალაქეებს, მაგრამ ღია სივრცეში შევხვდით და ვთქვათ, ესეც შეიძლება თუ ერთ სოფელს პრობლემა აქვს და იქ შეგროვდება ხალხი, ჩვენ თვითონ ჩავიდეთ და კონსულტაცია გავუწიოთ. გარდა ამისა არის ზოგი შემთხვევები, როდესაც ჩვენ სასამართლო წარმომადგენლობითაც ვეხმარებით, რესურსულად ძალიან ძნელია ჩვენთვის სრულად ყველაფერი მოვიცვათ, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც აი პრაქტიკა იმ კუთხით არ არის დადგენილი, ანუ არ ვიცით სასამართლო რას ეტყვის. ბევრი საქმე, მაგალითად 2010 წლიდან მოვყვებით ამ საქმეს და უკვე ბევრი ისეთი რეგისტრაცია, სადაც გაყვალულია გზა და ნებისმიერი, ვთქვათ, შემთხვევაში ვიცით როგორ დასრულდება დიდი ალბათობით. ამაში ჩვენი წვლილიც არის, რა თქმა უნდა, სხვებისაც. შესაბამისად, აი ესეთ განსაკუთრებულ საქმეებზე სასამართლო წარმომადგენლობასაც ვახორციელებთ და კიდევ ერთი საინტერესო ესე ვებგვერდი გავაკეთეთ, რომელსაც ქვია საკუთრება წერტილი G. ესე მარტივად ლათინური ასოებით შეგიძლიათ აკრიბოთ და ჩაწეროთ, სადაც არის მარტივი საძიებო სისტემა, რომლის მეშვეობითაც პირველი მოქალაქეებს ეძლევათ ინფორმაცია სარეგისტრაციო დოკუმენტებზე, პროცედურებზე და აი იმ განაცხადის კოდის შეყვანით არ ჭირდებათ ბევრი ძებნა საჯარო რეესტრის საიტზე, მათ ეძლევათ თავარი ამბავი, შეწყდა წარმოება, შეჩერდა წარმოება, ხარვეზია დადგენილი, დარეგისტრირდა და ასე შემდეგ. ასე რომ შეუძლიათ ეს რესურსიც გამოიყენონ. თუ არა და დაგვიკავშირდნენ და დავეხმარებით ამ ნაწილშიც გავეხმარებით. კი, ჩვენი იურისტები გაუწევენ კონსულტაციას მაქსიმალურად. და აუცილებლად მინდა მსმენელს მივეწოდოთ ეს ინფორმაცია ის სტატისტიკის შესახებ, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი არის ეს წილი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ და როგორია ამ კუთხით ორგანიზაციის სტატისტიკა, რაც თქვა წინა წელს მოვახერხეთ, რომ დავხმარებოდით და გაგვეკეთებინა. ხო, ჩვენ ყოველწლიურად როგორც გითხარით, ვარ ჩართული ამ პროცესებში, ორი ამბავია, ერთი, როდესაც თანხას იბრუნებს მოქალაქე, მიწის სანაცვლოდ, 2020 წელი პანდემიური წელი იყო და რესურსულად სასამართლოც და ჩვენც შეზღუდული ვიყავით, მაგრამ დაახლოებით 60,000 ლარი მიიღეს მოქალაქეებმა, როგორც აი ამ მიწებთან დაკავშირებული, საკუთრებასთან დაკავშირებული დავებისთვის და 50,000 კვადრატული მეტრი მიწა დაუბრუნდა პირდაპირ, ანუ ეს მიწა, რომელიც სადაო იყო და დავეხმარეთ დარეგისტრირებაში, რომ ეს მიწა უკვე არის მათ საკუთრებაში. ესეთი, რავი, 2010 წლიდან მოყოლებული ძალიან ბევრი საქმე გვაქვს და აი ზომი 2 ადამიანიც აქტიურად არის ჩართული ამ
პროცესებში ძალიან დიდი და ბევრი მადლობა. წარმატებული ძალიან დიდი მადლობა თეო, ძალიან დიდი მადლობა ზვიად. მსმენელს კიდევ ერთხელ ვატყვის, რომ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ აი ეს თემები, რაზეც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, გავშალოთ თქვენი კონკრეტული პირადი კითხვაც თუ გექნებათ რა ტიპის დოკუმენტი გაქვთ, ამ შემდეგ შეგიძლიათ მოგმართოს და გაგიწიოს კონსულტაცია და გამოიყენოთ ჩვენი ვებგვერდის საკუთრებაჯი, რომელიც ძალიან მარტივად აღიხსნით, გაჩვენებთ ფოტოებსაც, როგორ უნდა გამოიყურებოდეს ეს დოკუმენტი და ამიტომ თქვენ შეიძლება არ იცოდეთ ეს რა არის, მაგრამ ამ ფოტოს მეშვეობით ამოიცნობთ, რომ თუნდაც თქვენს გაქვთ ეს დოკუმენტი, ასე რომ ის რესურსი რაც არის, თავაზობთ რომ გამოიყენოთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დღეს დავასრულებთ გადაცემას. მსმენელს შევახსენებ, რომ თქვენ უსმენთ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რადიო გადაცემას ძველი ქალაქის ეთერში გამჭვირვალე პოლიტიკას. განშვიდობებით შემდეგ გადაცემამდე. მადლობა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს გამჭვირვალე პოლიტიკა. რადიო ძველი ქალაქის ეთერში უსმინეთ გამჭვირვალე პოლიტიკას. ინფორმირებული მოქალაქეები აკონტროლებენ მთავრობას.